Чему тана ме мамулено? Мерц улис дия дие бука дадга. Овел дафарус пардаун да е хатус. Дрес бевс лап арагобен картвели ерис да гаргули историс шесахем. Мец ми да ам темас шевех мияно. Уцхо феноменис, картвули сулис дамархули сайдун ло шесахев, ми да могит хрот. Ерис да цема, гатахсире бадап иркве дамхоба и цреба машин, роцери тавис царсло си ви цребсо, Гагадевс Илья. Рани вихавит да рани варт картвелеви. Чуен гвауцепс да идац гвашинепс, чуен вехасиетис поларулова, рац карги варт картвелеви варто, ан ра гаутанели халхи варто, да майнц, карги варто цуди, чкуяни ту сулели. Арцет эрсаркавс амдени гмири да цамебули. Ра арис амис мизези. Сори да мартебули пасохи чуенсаве бунебаши унда вецзиот. Деда нахе, мама нахео, наткуамия. Кацта модгмис цинабари, самхред Кавкасияши, Эдем бахши дайбада, да маса цасе эцода, Адами. Амбобен, Эдем исети багия садац риги хехили сахвавис риги мципсо. Умципар хес снобади саудзодес. Ципески хеси цоцхлиса. Хил мципе, хел мципе сац нишнас ромлсац беднереба муакс мхолод. Хтиурия радган, хмерти, кетилс муавлинебс да бороца ар дакбадерс. Ту Адам агрзарвис миухедават, майц мкахена опи чама да кбили моэгвета. Эс уплис бралик иара, Адамис умципробис бралия, самкару гадашлили цигния. Висат снобиереба акс айгитхос, шеицнос, да шеигварес. Цодна синатлия, твалищиния, увицоваги сибрмаве. Гмерцвам тели си ухвис калта ак, сакартвелоши ухва дайбертва. Мартлац, тависи сакадриси адгелия ирчия. Соплиос рогор гаоцев, бунебис симдидрита да силамазит маграм. Эртхелис гулисодена мицазе, асетим равалперонеба, титкмис цармоудгенелия. Висунахавс вардовисас тоулим тебзе, агмохта гауцевул моцикултас цор цминданинос картлот мосулисас. Мартлац садкнула асети кондрасти. Квевит вепхис цава дафенили алазницуели да картлис багеви, ориоде набичи зевитки Кавкасионис тетрнабдиани цервалеви. Акет ширакис удавно, да икит шависгвис шелпи да аджара. Айам саоцарма, лаконурма бунебам чамокна да гамодзерца чвени хасиати. Соплиок заджуарединзе дидихнис цхореба, Мартлац ჯვარცმულობა, შეგვაყარა ჩვენსავით ანჯული უფალი და ასე ცასა და მიწაშუა გამოკიდებულებმა მოვახციეთ დღემდე ავა თუ კარგად, მაგრამ მაინც მოვახციეთ. ტრიანები იმეც მაინც არ კარგავთ და თავს ასე ვინ უგეშებთ. ცუდას რად უნდა მტერობა, კარგია მუდამ ტრიანი. აქ გულის გულში ყველაზე კარგად შევიცნეთ სიკვდილ სიცოცხლის ძალა, მათი ძმობა და ორივე შევითვისეთ ღმერთმა, გიშველოს სიკვდილო, სიცოცხლე შვენობს შენითაო, ილოცება ქართველი. Ирис дрос вицинит, хинши втирит, ай асети уцнауреби варт. Цути соплис тумреби варто гигинерт, дамаинц сул шромовт, вумгерит, вцекуавт. Троби дангреус сиполус вашенебинерт, да квал цин вистрафит. Вин, ан рамок цаест ушреди энергия, си цоцхлис цурвели. Радом гадашенден удидеси да умдидреси империеви да чуен мудам оболни, да чирвебуни да утвист омони, рогор гадарчит. Рай го чуени хангдлив историс манзезе исети сагзали, рамат стремте гагуацлебина. Сули. Даобдене, да мудами давебен, арсебобс туара соли. Рари сиги, ан сада, материалурия ту антиматериалури, мокудави ту укудави. Эс китхуеби актуалурия хомо сапиенсис гаченис дгидан, муак жамомде. Ицулеба таобеби, сазогадоебриви формациеви, культуреви да цивилизациеви. Иски, клав амо уцновирчеба. Диди сули, амени, асе ицоде упали чуени Иесу Христе. Мас შეუძლია ერთი პური და თევზით ათასების დაბურება. Როგორ? Ეს სული საიდუმლოა. Სული ფიზიკურში ძრავია, უხილავში ატომგული. Ის აღძრავს და მართავს სურვილებს, ნებებს, არსთა გამრიგია. Სული ნათლისგან შობილი ნათელია, სოდნა, რომლის თვისება ასეთია: გასცემ, მიიღებ, დაკარგა, იპოვი, უფრო მეტიც, რასაცა გასცემ, შენია, რაც არა, დაკარგულია. Სული წინასწარმეტყველია და იგი მკვიდრობს ენაში, ანუ ერში, თავისსავე მშობელში. Амитом იწოდა იგი სიტყვათ ბერძნულად ლოგოსი. ისაა პირველი და ღმერთთან მყოფი. Амитом ისიც ღმერთია. Ეს გახლავთ უძლიერესი იარაღი ღვთის ხელში. Амит გამოხატავს უფალი დიდი გონი თავის ურყევ ნებას. Амит ქმნის და აშენებს. Амит იმორჩილებს ტიქიონებს. ღვთის ბუნების შესაცნობად საჭიროა სიტყვის გული შევიცნოთ, რამე თუ ღმერთი კაცის ძეცაა, ხოლო უგულო კაცი ვერ კაცობს. სიტყვა გულში ტყუპი ჰარმონიული თანხმოვნების წყვილიზის, მაშ იგი ორსულია, ორბუნებოვანია.
Kartulena și tormet iasati țuilia, damas verțert iene vergamot ca sulat garda kartulisa. Tă, ve, dabumuli, tăvia, zime da uzravi, maș ctis gulic și uzrelia, amirania mijajuli, ctis sulis, volojamis istoria, anu, galexili sahareba gahlat, vephist kaosani, ceni ziebism tavari obiecti, romlis ciașit migitris, soret amout snobi, უცხოდ ნაზავები, ანუ ნაზარელი მოხმე და დაწურლებით გვიამბობს ჩვენს დაუსაბამო და უსასრულო ცხოვრებაზე. იგი ამომწურავ პასუხსემს ყველა თავსატეთ კითხვას და 60-ისკენ მიყვართ განწმედილ გასპედაგებულნი, რამე თუ ამ გზავრობისას მის გვერდით მყოფნი, მასთან შეზიარებულნი ჩვენც ვიცვლით სნესა და ფერს. ტარიელი ახსარი, იგივე გიორგი ნაღვარმშვენიერი, ღვთისშვილი, ბოლო ჟამის გმირი, ხოლო ჩობილი და ობოლი, რა ჭირსაც გაივლის, რა სისხლით სრემლებითაც იტირებს, ჩვენც მას უნდა მივბაძოთ. ესაა მონანიების ერთადერთი გზა. ტარიელ ქრისტე, სხვათა ცოდვათა გამოსასყიდად მოვლენილი უმანკო კრავი, ტარიგია. მან კაცობრიობა, ჩვენ კი თვითონ იგი უნდა ვიტვირთოთ. აი, ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ქართველის ვალი და მისია. ძნელია, მაგრამ აუცილებელია. რა ჩვენს ეს გაჩენის დღიდან სისხლი და ცრემლი უღრია, ღვთის წორმა შოთამ თავის თავზე აიღო და ერის გენიას უკვდავი ძეგლი დაუდგა. Arts manande, dar arts mischemdet mzgavsiram aravis ukmnia. Amboben sakartveloshi is ertaderti dgas shurze maglao. 850 tselia misi shedevri tsotskhalia da kidev ditkhans iarsebebs. Chven sadgebzelot. Daulevneli tsmida barzim graalia da mis sigrmesa da kidegas veramin chastudeba srulat. Mas ikuleben da klavats gamoikuleben. Oboli margalitia, okianita dulchi chamarkhuli, sauknetha manzilze dalekel dashrevebuli. Საუნჯია ხელი ხელსა გოგმანები. ვეფხის ტყაოსანი, ნუ თუ შემთხვევითობაა, რომ ამ სათაურში ტყუპი თანხმოვანი ზის, 6-600 აქეთ იქით, ხუთი ხმოვანი და ხუთი თანხმოვანი, სრული სიმეტრია და ჰარმონია. 12 მოციქულის საიდუმლო სერობის ხაც მიაგავს შუაში, რომ ზედანთია ქრისტე ღმერთი. ეს ხომ სამყაროს მოწყობის მოდელია, ჰელიოცენტრიზმი. მზე თავისი ცხოვრმყოფელობით აბრუნებს თავის გარშემო ყველაფერს. იგი ძალი ღვთისა მიქაელია, ამიტომ ბრძანებს რუსთველი მას ვაქებ, ვინცა მიქიაო. მიქია გამონაკლისი ზმნა ქართულში, რომელიც დაშლისას ფუძედ მხოლოდ ერთადერთ ასოს, ქანს, ქრისტეს ინარჩუნებს, ანუ ჯვარს, რამე თუ სიტყვა და ჯვარი ერთია, ჯვარი უჟამოჟამია. უთვალავი ფერით შექმნილი სამყაროც ერთი ძლიერი მყარი ცენტრის გარშემო ბრუნავს. ამიტომაც ეს ერთობა ურღვევია. ერის სახელმწიფო სიძლიერის ცენტრი დგას არა ეკონომიკურ მატერიალურზე მხოლოდ, არამედ სულიერ ღვთაებრივზე უფრო მეტად, ანუ ენაზე. დიდი სახელმწიფოები დაიშალა და დაინგრა იმიტომ, რომ მონათესავე ტომებმა ვერ შეძლეს საერთო ენის გამონახვა და მისი დაგანონება. მაგალითად, მეზობელ ქრისტიანულ სახელმწიფო ალბანეთს ასე დაემართა და იგი დაიშალა. დღეს მის ადგილას აზერბაიჯანია. ფარნავას ქართული რომ არ გამოეცხადებინა საერთო სახელმწიფო ენად, ჩვენც ალბანეთის ბედს გავიზიარებდით, რამე თუ რა ენა წარხდეს, ერიც დაეცეს. ვერუშველის ხალხს განათლება და ნაკითხობა, თუ მასში არდევს დვრიტა გაერთიანებისა. ცენტრის კენული სწრაფვა აუცილებელია, იგივე სპირალური მოძრაობა. ამაზე დგას გალაქტიკებიც კი. მიზიდულობის ცენტრი გულია, სწორედ ისაა სიყვარულის დიდი ღმერთის სატახტო. ჩემი გმობა გეპატიებად, სულიწმინდისა კი არაო, ამბობს ქრისტე. რატო? იმიტომ რომ ღმერთი უწინარესად სიყვარულია. თუ დღეს რაიმეს დეფიციტს განვიცდით, ესაა სიყვარული მოყვასის, ენის, სამშობლოს, დედაბუნების, საკუთარი ისტორიისა და კულტურის მიმართ. ყველაფერს თვითათ უნდა ედოს სიყვარული. სხვაგვარად საქმეს მადლი და სიმტკიცე არ ექნება. წარმავალობა გაიმარჯვებს წარულაზე, მარადიულ ფასეულობებზე. ჩვენმა ერმა დიდი და მძიმე გზა გამოიარა. მე-19 საუკუნეში უკვე სასიკვდილოდ დაღლილი და მორალურად დეგრადირებული ვიყავით. არც იმაზე დიდი მტერი ყოლია, ვიდრე მოყრულად მოსული რუსეთი. რომ არა თერგდალეულნი და მათი წინამძღოლი ილია ჯავჯავაძე, ჩვენი ბედი დიდი ხნის გადაწყვეტილი იქნებოდა. მაგრამ ნება ღვთისა ჩვენზე ძლიერია. მან ქართველთა გენეტიკურ კოდში, 37 ასომთავრულ ანბანში, ისეთი დრიტა ჩადო, რომელიც არასდროს ქრება და მკვდრეთით აღდგომა შეუძლია. რა არის იგი? მყარი და უძრავი გულის გული, სამყაროს ცენტრი, რომელიც თავისი მაგნიტური ველით ყველაფერს იზიდავს. ესაა ანდამატური ძალა, ერის სულიერი ძალა, რომლის სიმბოლოდ ქართულ ანბაში ზუსტად შუაში, 19 ადგილას ის ასო რაე,
იგივე მზე რა ძველენებში მზეს ყველგან რა ერქვა სოფლიოს დანარჩენ სამი დამბაში მსგავსი რა არ არსებობს რამე თუ რაც ერის გენეტიკურ კოდში არზის ის ვერ აისახება ერის ტრადიციებში ეს აქსიომა დიახ ხილული მზის ხატად დასახულია ქრისტე მისი მთლიანი და უხრწნელი კვართი დამარხულია სვეტი ცხოვლის გულში ვეფხის ტყაოსანიც სწორედ მას ეძღვნება სამება ერთ არსებას ამის დასტურია არამარტო სათაური არამედ პოემის სამი შემადგენელი ნაწილიც პროლოგი ძირითადი ამბავი და ეპილოგი მე ვარო ანი და ჰოე ამბობს უფალი იესო ვეფხის ტყაოსნის პირველი სტროფის თავკიდური ასო გახლავთ რაე რომელმან შექმნა სამყარო ბოლო სტროფისა კი ანი ამირან დარეჯანისზე მოსეს უქია ხონელსაო თუ სიტყვა ძე ღმერთია ასო თავარი ასო მამაზე ციერია შემქმნელი სიტყვისა თუ პოემის თავბოლოს შევაერთებთ მივიღებთ რას მზე კაცის ძველ ეგვიპტურ ანუ ძველ ქართულ სახეს ამონ რა ამირან ეს გახლავთ დასტური რომ პოემა ეძღვნება უფალს ჩვენსას იგივე წმიდა გიორგის წარმართულ ამირას დღეს ტარიელად წოდებულს ტარფუძე ნიშნავს ტრიალს ბრუნვას ჯვარს რადგან ყველაფერი ბრუნავს ცისქვეშეთში რომ ყოველი ახალი კარგად დავიწყებული ძველია ამის მონსტრენი ვართ ყოველ ცისმარე დღეს მზის ამოსვლისას და ყოველ წელს ზამთარ ზაფხულის მონაცვლეობისას ჩვენი პლანეტა მზებრუნვის ციკლებს ემორჩილება ჩვენს მის რბოლაზე ვართ დამოკიდებული ამიტომაა ვეფხის ტყაოსნის ყოველი ასო სიტყვა სტრიქონი მზით გაჯერებულ გაშღენთილი იგი ნათლის ღმერთით სუნთქავს მზის სული უკვდავია ბრუნვადია ეს ოქროს კვეთის პრინციპით უნდა ვირწმუნოთ სული და ხორცი ორი ნახევარმზეა კოსმიური დაძმა მათ მოძრაობის სხვადასხვა ტრაექტორია აქვთ მოკლე და გრძელი გზები მაგრამ ისინი მაინც ხვდებიან ამ უთავბოლო ჟამში ერთმანეთს დიდი ხნის გაშორების მერე სად ხდება ეს ოქროს კვეთის წერტილში იქ სადაც თავს იყრიან სტიქიონები ერები ენები რელიგიები კულტურები ანუ სამყაროს ცენტრში მაგრამ ქაოს კი არქმის ეს სიმრავლე პირიქით სილამაზეს ჰარმონიას სიკეთეს ოქროს კვეთითაა შექმნილი ყველაფერი რაც სრულყოფილია მისი ფორმულა გახლავთ 3+1 ქართულ ასომთავრულ ამბანში იგი გამოისახება ასო წილით 31-11 ასო ეს მზისის წილია რომელზეც იოანე ზოსიმე ბრძანებს ყოველი საიდუმლო მასშია დამარხული რომელსაც უკვდავების ფორმულა პის უწოდებენ ფიზიკოსები ტარიელ ქრისტეს ნესტამ ღვთისმშობელი ასე მიმართავს ვეფხის ტყაოსანში მზე უშენოდ ვერ იქნების რადგან შენ ხარ მისი წილიო ქრისტეს თევზი ქვია 37-ა მისი რიცხვითი მნიშვნელობა ქართულად ძველ ქართულად მეთევზეთა ღვთაებას ლასი ერქვა ანბანის მე-12 ადგილას სწორედ ლასიძის 12-30 ერთმანეთზე რომ გამრავლო 360-ია რომელიც უკანასკნელ თევზების ზოდიაქოს გამოსახავს რაც იმის მინიშნებაა რომ ბოლო ჟამის უფალი ქრისტია შაბათის უფალი ლას ნიშნავს 12+1+20 ანუ 33 ქრისტე რომ 33 წლისა უნდა გასულიყო ამ სოფლით ძველი წელთაღრიცხვის 66000 წელს ქართულ ამბანში დადასტურებულია 33 ასო ხანი უდრის 6000 მაშ ქართული დამწერლობის ფუძე და ძირი ქართული ასომთავრული ამბანი შექმნილია დიდ ქართულ წინასწარმეტყველ ქურუმთა მიერ მათ სიბრძნეზე დგას ვეფხის ტყაოსანიც პოემის ყოველი სტროფი 4 სტრიქონისგან შედგება ყოველი სამი მეოთხესთან დაკავშირებულია ორგანულად და კავშირით სამება ერთ არსებადაა ქცეული აი ეს მეოთხე ერთ არსებაა დაწურული სიბრძნე წინაპართა რომელსაც ქრისტე ქვია ანუ კრისტალი ტიტანთა იარაღი იგივე ბეჭედი ტილი დახშული და წყარო დაბეჭდული ესაა უძლეველი მახვილი ბრძენთა ხელში რომლითაც ხსნიდნენ ყველა კლიტულს ცაშიც და მიწაზე მაშ ბეჭდების მბრძანებელი ტიტანთა ჯიშისა ყოფილა ის ვინც დაკრისტალებული ღვთიური ცოდნა დაიმარხა გულსა და გონებაში წმიდად ატარა და დღემდე მოიტანა მერწყულის ეპოქა ცისა და მიწის ზეჰარმონიის ჟამია ღმერთების ქორწილია ზეციურ ედემში დღეს ყველა ერი ენა იმას წარმოადენს კოკასა შიგან რაც უდგას ვეფხის ტყაოსანი ჩვენი სავიზიტო ბარათია ჩვენი ბეღელმარნის ჭირნახულია მრავალფეროვნებისა და მრავალდარგოვანი სიბრძნის სიმბოლოა კაცობრიობა დაბერდა
ადამის ღირსეული შვილი კი ისა, ვინ საფრთხო პური ხორცი და საფრთხო ღვინო სისხლი შეურყნელად შეინახა და დღემდე მოიტანა, ვინც ერთგული დარჩა თავისი ღმერთისა, რწმენისა და იდეალებისა. ფიზიკურად თუ სულიერად ქართველმა კულტად დასახა, კულტურად აქცია პურ ღვინო და დღესაც ეთაყვანება. აღმოსავლეთში არც ერთმა ერმა არ იცის ამგვარი დუალისტური სიყვარული ხორბლისა და ვაზისა, ხორცისა და სულისა, ანუ ქრისტე ღმერთისა. პური და ღვინო, ეს ორი ურთიერთშებრუნებული მთავარი ასო, პარი და ღანი, ანტაგონისტურია, როგორც ქრისტეს ბუნება, ღვთისა და კაცისა. ვინც ეს ორი რამ მოარიგა, შეყარა და შეახმატგრილა, შეადუღა და პურ ღვინო დააწვილა, ცხადია მანვე შობა და აღზარდა ორ ბუნებოვანი ღმერთიც, მისებრი მათ დაბადებით, ვინცა ყოფილა შობილი. აი ასეთი უცხოდ ნაზავობის, ნაზარევლობის გამო აი თვალწუნე სიტყვაც და მისი მშობელი ენაც, ერი. ამიტომ ერგო მას ეს მწარე ხვედრი ჯვარცმულისა, ამირანისა. ვაი, რა კარგი საჩინო, რა ავად მიგიჩნიესო, მოთქვამს დავით გურამიშვილი. მთელი არსებობის მანძილზე ქმნიდა, წერდა, ხნავდა, თესავდა, აშენებდა, მის დროშაზეც მობა და თავისუფლება ეწერა. ვინ მოყარეს არეძებს, იგი თავისა მტერიაო სწამდა, კაცი კაცისთვის მგელი კი არა, მოკეთიაო, ქადაგებდა კაცი ჭამიებში. ყველა დიდ საშვილიშვილო საქმეში დაიდო წილი, ყველგან დატოვა სახელი კეთილად ნავსახურისა, ერთგულებით, უანგარობით, შრომისა და მშვიდობის მოყვარეობით, მდედრული ბუნებისადმი მოწიწება მოკრძალებით გამორჩეულმა, ყველას დაამახსოვრა თავი იბერ-ქართველმა, ღმერთად მიიჩნიეს. კავკასიური სახე, ოდნავ შემელოტებული დიდი ჭკვიანი შუბლით, სათნო თეთრწვერა ბერიკაცი, ასე იცნობს მსოფლიო ძველ ღმერთებს, იგივე ვეფხის ტყაოსნის როსტევას. ვეფხის ტყაოსანი იბერიელთა დიდი სულიერების უტყუარი ისტორია და ფერწერული ტილოა. ზედ დაახატე ინდოეთს ქართველთ მთაბარი ტყეველიო, წერდა ერთი ჭყიანი პოეტი. ესა მთელი ქრისტიანული სამყაროს დაუნჯებული სიბრძნე, რომელიც თავის მხრივ მითოსურ წარმართული და ასტრალურ საბიური პრეისტორიული კულტურების ნაზავია. რად გვინდა პალესტინაში ძებნა საფლავთა ქვებისა, კაცთა გულებში მარხია ის ვინცა არა კვდებისა. ქრისტეს საფლავი ქართველთა თაკარა გულია, ქრისტეს სული ქართული ენაა. მოდით, იხილეთ ცოცხალი და უკვდავი ღმერთი, საქართველოა ის შუაგული ჯვრისა, ის ოქროსკვეთის წერტილი, სადაც ღვთის ხატი მზეკაცი ამოკვეთილი, უფალი ჩვენი. აქაა მესონფალოსი, ჭიპი ქვეყნიერებისა, სადაც იზრდება ღეროვანი უჯრედები, ანუ დის სიცოცხლის კოსმიური დედოძარღვი, ქართული სისხლი, რაც გარანტია იმისა, რომ ყოველი წარვლის შემდგომ აქ ხელახლა მოიბადება ავატარა ფთანდილი, სამყაროს გადამრჩენი ყმა ტკბილი და ტკბილ ქართველი, რომ აქ მუდამ დაირწევა ქართველი ბერიელთა კავკასიური რასის აკვანი, რათა მსოფლიოს იმედი არ მოეშალოს. უფლის ნებაა, რომ წარვლის შემდგომ, სულ ერთია იქნება იგი წყლით თუ ცეცხლით, მეხსიერება დაკარგულ მსოფლიოს პირველმა მან, იბერმა უნდა გაახსენოს წარსული, გონზე, გორზე მოიყვანოს, ვით ბიბლიურმა ნოემ შეაცნობინოს თავი თვისი დედად, მამად, ძმად, დამოძღროს ტკბილად და შეასვა სიყვარულით სავსე ზედაშე, ანუ გასცეს ის სულიერ კულტურული განძი, რაც უხვად დაუგროებია მთელი ცხოვრების მანძილზე. მაქვს საქონელი ურიცხვი, ვერვისგან ანაწონები, მიეც გლახაკთა საჯურჯლე, ათავისუფლე მონები, შენ დაამდიდრე ყოველი ობოლი, არას მქონები, მიღწვიან, მომიგონებენ, დამლოცვენ, მოვეგონები, აი ქართველთა ანდერძი, ქრისტე ტარიელის თავგადასავალი, ქართველი ერის დაკარგულ დაუწერელი ისტორია, დაუჯერებელი და გაუგონარი, იმა მოყმის ამბავი არსა და არ იპოვნების, თვით თუ არ გითხრობს, არ ითქმის, არ ვისგან დაიხსოვნების. ბერი, იბერი ნიშნავს მოხუც, საბას, მზის მიმდევარს, მსგავს, მხოლოდ შობილს, ობოლს, ღვთის ანაბარს, მართლაც ვიღას ახსოვს იგი, იცვლებოდა ჟამი და ისიც იცვლიდა ნირს, სახლს, სახელს. გაზაფხულზე დათბობისას მთაში იყო, ზამთარში ბარათ ჩამოდიოდა, კარდუს, ქართუს ეძახდა ბუნების დიდ დედასაც და დიდ მთასაც, ახლანდელ არარატს, ხოლო თავის თავს მის შვილს ხალდს უწოდებდა, შავთავიანს, სანგიქს, კულტურულ ედემელს, რათა ვინმეს წითელთავიან უდაბნოს მეჯოგე მომთაბარე ხალხში არ არეოდა. ურმიისა და ვანის ტბათა შუა ბინადრობდა, გამყინვარების ჟამს მუშაკობდა წინა აზიაში, სამხრეთში, ჩრდილო კავკასიისკენ ინაცვლებდა ზაფხულში, წემსოვდა.
მისი სულის ნაწილებია გაბნეული შუმერულ, ინდურ სპარსულ, ეგვიპტურ მინოსურ, პელასგურ, ეთრუსკულ, ლათინურ ენებში, კულტურაში, ბრძენი იბერი თავის ნაჭირნახულებს უნაწილებდა ყველა მსურველს. გულისა და სახლის კარი მუდამ ღია ჰქონდა. სტუმარ მასპინძლობის ადათი ასწავლა ველურ გადამთიელებსაც, განაკაცა, დაინათესავა, ივჩაყი თუ ხაზარი, სკვითი თუ მონღოლი, უფრო ადრე კი ველური მართულ სემიტთა წინაპარი. მშვიდობის თეთრი დროშის სიმბოლო იყო თეთრად დაპენტილით მაწვერით, ჩიქილაკია მისი სახე. ამიტომ დაერქვა მისებრ წმიდა კულტურას იბერიელთა, ლიბერა თავისუფლება ლათინურად, ლივრე წიგნია ფრანგულად, სადაც ფეხი შედგა, განათლება და კულტურა შეიტანა. კალის ფირფიტებზე წერდა ბებრული, გაკრული ხელით, იბერიული ასოები და სამახსოვრო ტოვებდა სხვადასხვა ქვეყნებში. ეთაყვანებოდა მზესა, მთვარესა და ვარსკვლავსა ხუთსა. წმიდა გიორგი იყო მისი ეროვნული გმირი, ბრძენი ჭაბუკი. მისი ხატება დატოვა თეთრ ქვაზე ამოტვიფრული მუცოში, ხევსურეთში, ესპანეთში, ვალენსიაში, სამხრეთ ამერიკაში, ქართული ტოპონიმებით მოფინა მსოფლიო. სიტყვა ღმერთიაო სწამდა. თავისი ღმერთით, თავისი ენით შედიოდა უცხო მიწაზე და ემოყრებოდა, ენათესავებოდა გადამთიელებს. არც არავის ყმაყოფილა, არც არავინ ყმათყოლია. სამშობლოს არ ვის წავართმევთ, ჩვენ სნუბინ შეგვეცილებაო მღერო და ვაშკაცურად. ცოტა მაქვს, ცოტად ჯერდები, ბეჩავთაც გაუზიარებ, სიკეთისათვის სიკეთეს არავის დაუგვიანებ, ავის თქმით, ავის ქცევითა, გულს არ ვის დაუზიანებო, გულით ამბობდა. რა არის ძირითადი მიზეზი იმისა, რომ სოფლიო საქართველო, კავკასიის გული, ხმელეთის მფეთქავი გული, ნაკრძალად გამოაცხადოს. ეს მიზეზი გახლავთ ჩვენი ერის უბერებელი და უკვდავი სული, ვითარცა შვიდფეროვანი სარტყელი ცისა, გადარჩენას რომ უქადის მსოფლიოს. რისი იმედია ღვთის მშობლის მიწა? იმის, რომ ამ მიწაზე დედა ბურჯად, შუმერულად დიმგალად, მარად იდგება სვეტი ნათლისა, ედემის კოსმიური ხე სვეტი ცხოველი, როგორც რწმენისა და გადარჩენის ციტადელი. რომ ღმერთმა სხვათა სამაგალითოდ ამ მიწის შვილთა გენეტიკაში ჩადო გადარჩენის და თვითგანახლების უკვდავი დრიტა, რაც გამოისახა ქართულ ასომთავრულ ანბანში სამება ერთ არსებით, ანი, ჰოე და რაე, თავბოლო და შუაგული ერთ ორგანულ სხეულად შეკრული, შედუღაბებული. ამასვე განასახიერებს ვეფხისტყაოსანი, თავია ინდოეთი, ბოლო არაბეთი, შუა ფრიდონის სამეფო. ბრუნავი ჯვარია, მიწაწყალი და ჰაერი და ცეცხლია. თუ ბოლო ჟამი ინდოეთისაა, აღმოსავლეთის, მაშინ მშვიდობა დაისადგურებსო, ამბობს შოთა, თხადამგელი ერთად მოძოს. ამას ქრისტე ნაზარეველიც ქადაგებს. მზის აღმოსავლეთის შვილი. მან ხომ წარმართულ პოლითეისტური და იუდაისტურ მონოთეისტური სამყაროები მოარიგა ქრისტიანობის საფარველ ქვეშ. ვეფხისტყაოსანი და ქართული ანბანი ნათლის ქრისტეს სახარებისეული გზაა, სადაც ეშმაკს წილი არ უდევს და სადაც ურყევად სუფევს აფორისტური სიბძნე და რწმენა ქართული, ბოროცა სლია კეთილმა, არსება მისი გრძელია. ქართული მსოფხედელობითა და კოსმოგონიური ცოდნით, გეოცენტრიზმი და ჰელიოცენტრიზმი, ცისა და მიწის ურღვევი კავშირია, რომელიც ეყრდნობა სამყაროს ღერც, მარადიულ ერთიან ცოდნას, ღმერთზე, კაცსა და ბუნებასა, ესაა ედემური ცოდნა, რომელიც არ იკარგება და წმიდა სულების მეშვეობით ცოცხლობს და მოქმედებს კიდეც. ამით ადამიანს მუდამ აქვს საზრისი, არსებობისა, რომელსაც ღმერთი ეწოდება და რომლის გარეშე ყველაფერი ამაოა. ეს ღერძი საქართველოზე გადის. ამიტომ ჩვენ ბევრიც გვეძლება და ბევრიც მოგვეთხოვება, ამას უნდა შევეგუოთ. წარღვნამდელი, პრეისტორიული, წარღვნის შემდგომი და წარღვნის დროინდელი ცოდნა შენახულია გრალ ბარძიმში, სამება ერთ არსებაში, რომელსაც ბიბლია, სახარება, ვეფხისტყაოსანი ქვია. ნიშანდობლივია, რომ ბიბლია სახარება 14 ასოა, ვეფხისტყაოსანიც 14 ასოიანი სიტყვაა. რომ გრძელი, პროზაული, სპარსული ამბავი, სულის ევოლუციის გზა, ძველი და ახალი აღთქმით გადმოცემული, ვეფხისტყაოსანში პოეტურად, მოკლედ, აფორისტულად აისახა, ისე რომ არც ეპოსი დაიკარგა, გრძელი ამბავი სრულად გადმოიცა. პოემა 16 მარცვლიანი შაირითაა შესრულებული, რაც ნიშნავს ღვთისა და კაცის ერთობას. ამის უტყუარი საბუთია მაღალ დაბალი შაირი, 3-4, მაშ ღვთის წორმა რუსთველმა წინაპართა ღვაწლი ღირსეულად განავრცო და ორი კონტრასტული ბუნება მოარიგა, შეათავსა ადამიანური გენია, მისი შემოქმედების ნიჭი და ტალანტი ღვთისას გაუტოლა.
Asso vini, igiver vino, Christia amis hateba. Ami damt gits darum, sapto zerilebi, da zerilia ertims emsis mir, rom zveli symbolikebi, pirvel sache hatebit azromneba, ertsekutnis, soret mas, vins purvino rogots, materialur sulieri paseuloba, sastoris orpinaze dado, da amit akko da adida, adida mamazetsieri gmerti, schemokmedits, da zemisi, schobinits. Sispedake kalzulisa da, gmiroba vashkatsisa, anu zeda sulitsmida, sitwa da sakme vitarza, erti, aravikn, codna rasma, marges filosofos da vznobisa, mitvis zaulebit mogeces, shertva, zesm tsobta tsobisa, mozrauba da mozrauba, ai rari sitotlis da ushreteli tsaro, vepris tausani sagalobelia, smoyare vazisa, htisum shoblisa, shenhar venachi, shin, han, da vin, Jamshi, udris tars, otstaerts, mashtariel, htiuri suli, zetsisa katsisa, katsida mitsisa angelozi, sameba ertarseba, ahali adamiania, ieso Christia, katsta sashwela movlenili, iberiul kartuli jish modgmovis ertaderti tsotskali memkwidre, ena, tavisi tvitmkopadi kulturita darzmenit, amito mas kaptileba chirdeba, ism holot katsobriovis bednieri visapis ibjis, ichtsis, იწება რათა სხვებსა გაუნათოს მას და მხოლოდ მას ძალოს შევიძღეს სამოთხესა და სასუფეველში გაგვახაროს და გაგვაბედნიეროს ამისთვის კი ჩვენ და მხოლოდ რწმენასა და სიყვარულს ითხოვს მაშასე შობელი ჩვენი მოსიყვარულე და სათნო დედა ბუნება მის თბილ კალთაში გავიზარდე და სიყვარული მისგან ვისწავლეთ мама და აღმზრდელი ჩვენი ცა თავზე ნამოსის გუდათ რომ ხურავს ჩვენ თვითონ ვაზი ვართ უფლის შვილი ხან დედას ვეხვევით, ვეხუდებით, ხან მამისკენ ვისწრაფით, თუ საყრდენი გამოგიჩნდება. ჩვენ ხალასი, თვითნაბადი ლითონი ვართ, თვითნაბადი ლითონი ვართ, სპილენძი, მიწაში დიდხანს დებით გაშავებული, მაგრამ შემოქმედის ხელში ოქრო დაელვარებული. ჩვენ თვითყოფადნი ვართ და გადაშენება და სიკვდილი არ ვიწერია. ჩვენ ყოველთვის, ყველასთვის საჭირონი და გამოსადეგნი ვიყავით, ვართ და ვიქნებით. ეს უნდა იცოდეს მტერმაც და მოყვარემაც. ზოგჯერ ამაყი და უცხრომელი ზოგჯერ ბავშვივით კერპი თავნება ვაჟას ილიას შოთას მშობელი ერი არასდროს გარდაქარდება კლავი მღერებენ უკვდავი ენით რადგან უფალმა ასე ინება ქართული ნიჭი ქართული გენი კლავაც მრავალ გზით გამოგწინდება საწუთროს ქარში დიდხანს გვივლია მარადისობა ვატარეთ მხრებით მზის უკვდავება ჩვენი ჰიმნია და არასოდეს არ გავთავდებით აი ვინა ვართ და რანი ვართ ქართველები აი რატო და რისთვის ვარსებობთ ამ ქვეყნად აი რატომა ქართველობა ძნელი მაგრამ აუცილებელი იდიდოს გონების ნათელი უფლისა ჩვენისა იდიდოს მარჯვენა შემოქმედი ქართველი კაცისა გფარავდეს ღმერთი აწ და მარადის ამინ